Martuali gundi Amerikis gan sanktsirebul mosamartlebze samartlianobis aghdgenas itkhovs. Didi puli sasamartlos diskreditatsiistvisa da LGBT propagandis mkhardasajerat. Kidev erkhvel mogesalmebit etershia kronika 14 saatze martuali gundi umizezot da dausatubuteblat sanktsirebuli mosamartlebistvis sanktsiebis mokhsnas itkhovs. Saparlamento umravlesoba amerikis saelchos mimartavs kartul otsnebashi mosamartlebis sheuratsqopaze saubroben. Georgi Abazadze mushaobs temaze. Saparlamentul omrolesobashi saubroben rom kartveli mosamartleebis mimart propagandisturi kampania atsarmoes dausabutebeli argumentebit vinaiden mosamartleebi mokmedeben da gadaqotelebebs ghebulobben konstitutsiis shesabamisat da amerikis sheertebulma shtatebma rogorc sakartvelos strategiulma partnerma unda gadaxedos gadaqotelebas mismier mighebuls da unda moukhsnan mosamartleebs sanktsiebi vinaiden rogorc aboben is rom sakartveloshi sasamartlo sistema aris damoukidebeli da aravinereba mis sakmeebshi amis ert-erti mtavari da natali dadastureba Nika Guaramias sakme rodesats Nika Guaramias sakmis mosamartlis istori da adastorastoret Strasburgis adamianis uprobata datsvis europulma sasamartlom ramats martveli gundis tkvit gaatsmila kidev ertkhal radikaluri opozitsia da mativa sitqobit gadaasxa tsivi tsqali rodesats mosamartli mimokmeda kanonedeblobis shesavamisat aghmochta rom kanonedeblobis shesavamisi mokmedeba da adastura Strasburgis adamianis uprobata europulma sasamartlom da amis paralelurat kidev ertgvari shezghudvebi რჩება ძალაში ამ მოსამართლესთან დაკავშირებით. Რა თქმა უნდა, ეს საჭიროებს გადახედვას. Ეს საჭიროებს არამხოლოდ გადახედვას, არამედ ფიქრობ კიდე უფრო მეტი ნაბიჯების გადადგმას, რომ მოსამართლეს კონდეს განცდა, როგორც ქვეყნის შიგნით ყოფი აქტორების მხრიდან, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ, რომ კანონის და კონსტიტუციის შესამისად მოქმედება არის ერთადერთი გზა და ამის ალტერნატივა არ არსებობს. Ადამიანის უფლებათა ევროპულ მასასამართლომ უკვე მერამდენედ გააწმილა ქართული რადიკალური ოპოზიცია, როცა პირდაპირ განაცხადა, რომ საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილებები არის სამართლიანი და იქ რამე ნაკლის ძებნას აზრი არ აქვს. Არასამთავრობო სექტორი, ქართული რადიკალური ოპოზიცია და ელჩების კი ჩართული იყვნენ მოსამართლე ლაშაცხიჩხიკვაძის და მთლიანად სასამართლოს სისტემის შეურაცხყოფაში, როდესაც ადამიანის უფლებათა სასამართლოს მიერ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს მიერ დადასტურდათ, რომ ლაშაცხიკვაძის გადაწყვეტილება იყო კანონიერი და სამართლიანი, ყველა ამ ადამიანმა ბოდიში უნდა მოუხადოს ლაშაცხიკვაძეს. Imi spun că dacă vădrom cartul își așa martlos, tâmo cu de bolbasa de musamartle bisticiore, să gheare să dăm înistupul bate datuiz. Europoli își așa martlo, tavat cartul opoziției națiunilor arsur să gheare barom cartul musamartle bis sancțiile ba moxta tău să bute plat. Ma tăcut tău își argumente bi. Ეს რომ სასამართლო სისტემაში არის პრობლემები და ის რომ დღეს სასამართლო სისტემა იმართება კლანურად, ამას აღიარებენ თვითონ მოქმედი მოსამართლეებიც. ხელისუფლება ცდილობს ბოლომდე გადაეფაროს კლანს და ამას შესწიროს სასამართლოს თავისუფლება და დამოუკიდებლობა. ჯერ სანქციები გადაიხედება, არ გადაიხედება ამერიკელების გასაცვეთია, მე რა სანქციებია ეს, რომ არ შეუშვებენ ამერიკაში. ხა მათ აქვს სუვერენული უფლება, ვინც უნდა შეუშვან, ვინც უნდა არ შეუშვან. რატო უნდა შეცვალოს, რომ რუსზე მართლა კაი კაცია, რახან ოცნება იძახის, არავითარ შემთხვევაში. Sam Mukmed de ert Ara Mukmed Mosamartle sancțiile Americii Sheertebulma Shtatebma gasuli tsilis 5 aprilis dauțesa. Pirdapir eterši Georgi Abazadze saubrobda. Vetingis momkhreori mosamartli amdromde dums mosamartli alibad tsodebul Tamar Chikhladzes ki saubari arsurs da ambobs rom komentars araketebs. Socialur kselshi ganxadeba gamoakveqna Eka Areshidze mis ambobs rom ganskhovebuli pozitsiis gamo mosamartleta diskreditatsia mimdinareobs. Kronikis qaros mier motsodebuli informatsia dadasturda romlis mikhedvitats Amerikis saelchos justitsisa da martmosajulebis mimartulebis kuratorma dabadebis dghis aghnishvnis motivit sami mosamartle Eka Areshidze Madona Maisuradze da Tamar Khajomia Italiaši caiqvana. Qarosmier moțodebuli informațiit isini khumrobdnen rom tan qavdat mosamartle alibi da rogorc chans alibi mattan ertat mqobi mosamartle Tamar Chikhladzea, tumsa jerjerobit chventvis utsnobia rato aris is mosamartle alibi. Mariam Kartvelishvili guirtdeba pirdapir eterši.
Musamartle, Tamar Chihladze, Sisever Gorsrom, Shimog Zaur, Ola Musamartle, Data Alurat Mibzare, Tra Informatia Splobdit, David Hovet, Chuens Concret, Olkit Hobze Pasuha, Vitumca, Colega Bisms Gausat, Man Pasuhi Argaksa, Dumil Shemdek, Daureket, Ola Stair, Tadirti, Vince Chuens Zarsu Pasuha, Ostoret, Tamar Chihladze, Man Dagwida Stura, Romi Hodet, Aikit Hashet, Robine Patumce, Guitra Romar, Sursara Pristkama, Ramdenimets Otiscenke, Musamartle, Karestem, Sajaro Facebook, Postigam, Wakwaknet, Sersrom, Migo. Ubreptan ertad romshi piradi kharjebit dabadebis dghis axstanishnavat imqopeboda. Da, vom domeboda comentariit gaketeba gavaketebit. Albot khvdebit rom amsurs comentariit gaketeba ase rom. Ratom kalbetan Tamar pozitsiatsdan dakavshirebit. Zalian mishnalovania tkveni pozitsia. Minde David Roy Mitro Muzdat Schramats Gauchti or Muzdatits, Lischerki de September Shigadats with a Ganshobul Garemoshi Shehodro de Amtarix, Tanamoz Rebi Chemovic Riberat Kmounda Chemi Megobrebi, Mistris from Visiti Sassiamunuz Opiliho de Bugeturits, November Shishevits Netavia Compania Viziaris Biletebi, Iandris Bolos, Davjevshnet Sastumro, Samvars Glavia, Nikala Kromshi, Samida Orad Giliani Nomrebi, Teberoshi Damatebit Gada with Hadet Bargistanha, Escola Perisar to Jamshi Titos Dagwija Orietas Laramde, Arturirum Vidmes Angarishi. De ceva baros, sat da vistan ertat davisoreb tu vitschoreb. Romșii martlat sasiamovnut de mhiarulat gavatare dros, sautrat comportul de sa interesu adamianeb tan ertat. Rece heba vetings, amaze poziția sajarot dava pixire. Dava zuste prom vetings arveți in aham de gebi, tu amisaci rueba. Alibi arcucir deba. Schotașoriș ce mi-am gegmis ce saheb ce mas hoabeurma colega macicoda. Ase vei isit tu vistan v megobrobț lebi arari sa idumlo. Tema zecetteba politicorii șepa sebebi martul gunchi amboben rom vetingis momkhre musamartlebis voyaji hgavs tsakhaliseebas mati sajaro pozitsieebis gamo da sakhalisupleba gundistvis es sasamartlo khelisuplebashi chareba. Georgi Vashadzistvis ki ambavi indenad zaujerebeli aghmoshta rom temas spekulatsia utsoda. Ეს არის დაგეგმილი პროვოკაციების კასკადი, რაც არის ნამდვილი პრობლემა. Იმაზე გავაკეთოთ რა აქცია რა. Სავარაუდოდ რომ აუნდა გადაგები მოწყეს. Ეს არის ეგრეთ წოდებული წახალისება იმ მოსამართლეების, ვინც არა საკუთარი ქვეყნის და სასამართლო სუვერენიტეტს უჭერენ მხარს. Da, იმ დასკვნებს კი არ ეთმობიან, რომელიც საერთაშორისო კვლევით ცენტრები აქვეყნებენ და სტრასბურგის სასამართლოს კი აჯერათ. Არამედ საკუთარ კეთილსინდისიერებაში ეპარებათ ეჭვი. ჩახედონ საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაციების კვლევებს და მიხვდებიან, რომ ვეტინგი კი არ არის საქართველოს საჭირო. ხარდაჭერაა ჩვენი სასამართლო სისტემის საჭირო და ამ გზის გაგრძელება, რეფორმის გაგრძელება, რომელიც მიმდინარეობს საქართველოში და ძალიან წარმატებულია, როგორც ამას საერთაშორისო ორგანიზაციები ამბობენ. ეს გავს ზუსტად იმას, რომ როდესაც ბავში დაგიჯერებს და წაიყვან მერე უყიდი შოკოლადებს და ეტყვი რომ კიდე წაგიყვან თუ კი დამიჯერებ და იმას იტყვი რასაც დაგავალებ აი იმას გავს სამწუხაროდ და აი რამდენიმე მოსამართლის ვოიაჟი უცხოეთში როდესაც მათ პრაქტიკულად კეთილსინდისიერებაზე თქვეს რომ უარი რომ ჩვენ არა ვართ არ ვიცით ვართ თუ არა კეთილსინდისიერები და ამიტომ წაიყვანეს და შოკოლადებს უყიდიან და ჩამოვლენ და ეტყვიან რომ კიდე თუ იტყვით რასაც გეტყვით კიდე წაგიყვან და კიდე გიყიდით კამფეთებს სამწუხაროა ეს მაგრამ ჩვენ საუბრობთ დამოუკიდებელ მოსამართლეებზე რომლებიც შეიძლება რომ გაიყიდონ კამფეთებზე Bună privia, cronica de auca și de America Salchosat, Salchosat și Ambo Benrom, oficial la diplomatie or misia, Musamart Lebis, Mugzaurobis, Harge, Biarda, Uparaus, Rastatus, Tim Hopeba, Musamart Leb, Tanirta, Salchosat, Justiții, Sada, Marța, Giulebis, Mimartulebis, Curatori, Natat, Noriașuli, Ketua Amtrom de Upasuhot, Ceba. Ez Mariam Cartuelișuli. Tbilisi sasamartlosan dakavshirebit gaketebul tsarzerebze pasuxismgeblobas amdromde aravin igebs martveli gundi atsxadebs rom kampaniis ukan natsionaluri mozdraoba da masan dakavshirebuli arasamtavrobo organizatsiebi dganan sasamartlos diskreditatsiistvis ki didi puli ikharjeba saparlamento umravlesobas aks kitva NGO-ebtan igeben tu ara isini pasuxismgeblobas da romeli donoris pulit finansdeba kampania Politicorii gândebit gana nami sukan gaertiane boli, ertiane nacmozdraoba. Ეს სასამართლოს თემა არ არის ახალი. 2015 წლიდან, როდესაც სასამართლო ხელისუფლება შეიცვალა და სასამართლომ არ გაუმართლა იმედები, ნაცმოძრაობას, დღეს უკვე კოლექტიურ ნაცმოძრაობას,
ar mohta revoluția, s-a samatlos dahmarevet, o samatle magadat cu destrops, impoziția zid garant, rast hevan de pozitiv rating, epșio cu ea isa heba, s-a camaut magal doneze, am ieșem de daic cu ea să-ți organizezi bulișeteva. Să samartlos. Vinsa ha magazin este zidrne la samartaliu, alba ticuna modzernom. Samartali s-a dat smagalter, odat u samartlot mohta. Concretul imo samartlia vis da sancțireba. Ce-i partnerul cu etni dan, da, talian beuri mizezia, ucă dres, da beuri sapuzueli arse, da semis. Dom s-a zgaduit, am chidat hal cargat ca iazros, tu ramne da du samartlui, ucă scola peri, beuri, beuri, da, ucă temi trom. Strasburg, s-a samartlui, s-a tutar mei, ucă armă, ucă nica goara mea s-a cele, ucă în cadmu ucto, a este șeguilia, pirda pe pat, temi trom, mi hara peri, Strasburg, ucă adam în suplebe, bis, dar goi scutric, s-a nahaui de musa zebni, areho, Meore, Isrom, Magar, Sulehlahans, Democratism, Alperuneva, Indexi, Șesavam, Gamovakotna, Sadat, Sore, Dase, Politicuri, Mikerzoe, Biskutri, Sasamartudan, Kadzeve, Biskutri, Sasrisi, Sakartuelu, Olaze, Double Pozicija, Zianu, Olaze, Kar Pozicija, Zianu, Europa, Ši, Iz Europa, Ši, Kvehnem, Sad, I Usreps, Didiši, Deulis, Kvehanas, Usreps, Hoela, Kandidat, Kvehanas, Usreps, Gaurieta, Stormici, Dandremde, Kardinaluri, Kamudžobe, Sebagamo, Ia sa amuzam eu reatgilze, a tu orice te vidi, as meru reatgilze, ipo, șaviz groze, anu, grob da ugvirdet, radicaluri opoziții, stamat patrona, bishedan, hteba, tartma, storet, im, mocemulo, ba și sadat, sa cartul, maximal, luca, armate, ba zacu. Rode sa čujem abotru cartuli, cartul politica și arunda monacile obdos, uschovuri, puli, mačori, sunt abot, როგორც მართვაჯულები საწინააღმდეგო პროცესებზე, ესე LGBT პროპაგანდის სასარგებლოდ და ასე შემდგომ, CSKO-ზე ინსტიტუტზე თავდასხმაზე და ასე შემდგომ. Ანუ ყველგან სადაც სიკეთე აქვს და წარმატება საქართველოს, იმის საწინააღმდეგო პროცესებს ხმარდება ზუსტად ეს მილიონები, რაც არის გადმორიცხული. Მათ შორის მოსამართლეების უშუალოდ უკვე ინდივიდუალურ თავდასხმებზე, იგივე ეგრეთ წოდებული წარწერები და ასე შემდგომ. ფინანსდება უცხოური ფულით და ამას ვამბობთ, ჩვენ უნდა იყოს გამჭვირვალე ეს უცხოური ფული რაში იხარჯება საქართველოს. Democrații sunt raval peromne, bam, culeva gamu, ako na sa samartol sistemi, dan mosamartle tarak, etil sindisieri, gadzeve, bizgan, tavi suplebit sa kartulom, soplio sa ukete sa ormuctat, ako na šoris ormucta me ukse adgil za Evropi sa ukete sa uce uši mete uksmete pozicija za podstapčata si uce šike estoneti šemdeg meori adgil za. Sa kartulu usrev zidi šu ideuli se ukse euro kao širis hutmete, nato se od saham cipos euro kao širis kandidat vela kveganas. Sa kartulu rating ši čamrče bijan Ameriki šerte buli štate bi Kanada, Saprangeti, Italija, Germanija, Japonia, Australia, Šveicarija, Portugalija, Čeheti, Saberzneti, Lietuva, Latvija. Orijatas tormet cel Sakartuelo rating și asmervi adgilze i koda sa rating opozicija, tertmet celica či samuc teori adgilita aga umđobe sebuli. Ქვეყანაში სასამართლოს წინააღმდეგ კამპანიისთვის და ლგბტ პროპაგანდის მხარდასაჭერად დიდი ფული იხარჯება. მთავარმა არხმა სწორედ ლგბტ პროპაგანდის მხარდასაჭერად მიიღო გრანტი, რაც დაადასტურა ნიკა გვარამიამ, თუმცა საზოგადოება ცდილობს დააჯეროს, რომ ტელევიზიამ გრანტი მიზნობრიობის გარეშე მიიღო. მართველი გუნდის შეფასებით უკვე ღია დაადასტურებენ, რომ საკუთარ ქვეყანას საქართველოს ყიდიან. მამუკა მდინარაძემ სოციალურ ქსელში დაწერა, რომ სამშობლო არ იყიდება. მეგინ არსავიძე გაგვაცნობს შეფასებებს. Grantii მიზნობრიობის garașe, რომ საზოგადოების მოტყუების მცდელობა ამაზე სახელისუფლებო გუნდის საუბრობს. Მთავარი არხისთვის დამტკიცებული დიდიოდენობის თანხის მიზნობრიობის დამალვა მართველი პარტიის წევრების შეფასებით ნიშნავს იმას, რომ ეს თანხა მიემართება ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ. Რაც შეეხება ოპოზიციას, როგორც გაირკვა ოპოზიციის ნაწილისთვისაც გაუგებარია, რას ნიშნავს გრანტი მიზნობრიობის garașe, მათ შორის ოპოზიციის რადიკალური ნაწილისთვის ამბობენ, რომ ასეთი შესახებ პირველ გაიგეს, თუმცა ნიკა გვარამიას კრიტიკისგან თავს იკავებენ. ნაციონალური მოძრაობა კი დღესაც ჩვეული დღის წესრიგით იყო წარმოდგენილი საკითხებიდან, რომელიც მათთვის კომფორტული არ არის, საუბარი და ყურადღება სხვა თემებზე გადააქვთ. Vici sartut, la granța mea la paracabit, la granța de bagat, la paracabit, la mese sarvici, e clara sut, când gan movis mine, arm goniero, e sarisi sacet, el muze de scomitariu da va ketoga, sa cu trebuie timp, pon 010, sa cartul osmo kalakevs, a zicat absolut urat cu probleme pe am cu aranași. Vorba și de un grant am conia, așa heba, ca ce mi-s procesit, mi-e mire, mă nați leva, mi-e mi-s procesit, ca e zosperoșit, da, sa hem zosperoșit. Granti mi-s nu vreau zgari și arar se bops. Aluit, ți-a gata, a hali grant e etrova, umizno grantebi. Mearuit, osem tohoșim, mear gami gia, cam de umizno grant imam, gram, tu cum vine puls cu ciocnis, da mă ferebit grant ce zahis, e gicararit sudi. Am izanișit treba ca de sam umizno grant. Aluit,
Albat gabedinierebam chukeblis, kerat dasachukrebulis. Miznobriobis gareshe granti ari tquili, ar arsebobs granti, romesas miznobrioba ar aks. Kvaramia to tavdan bolobde tquilebis labirintchia gabneuli, tsadia ro es konkretul televizias, am natsmozraobis televizias, imitomats aks es granti da chuno ari aset informatsia ro soret LGBT propagandistvis chirdeba mas. Politika shi tankhebis chaskma, tankhebis mokhmareba aris kartuli kanondeblobit dadganili da es aris agrzaluli. Amitomats aris rom ჩვენ სამართლიანი კითხვები, ლეგიტიმური კითხვები გვიჩნდება. ჩვენი პარტნიორების მიმართ, დონორი ორგანიზაციების მიმართ ადგნენ თამამად გამოაქვეყნონ და დაშიფრონ ის გადარიცხვები და ის მოდინებები თანხების, რომელიც NGO სექტორისთვის და ზოგიერთი მედია საშუალებებისთვის. საქართველოს ეჭვი აღარავის ეპარება, რომ უცხოური ფული მონაწილეობს ქართულ პოლიტიკაში. ჩვენ ერთი წლის წინ სწორედ ამიტომ დავაინიციეთ ხალხის ძალამ კანონპროექტი გამჭვირვალობის შესახებ, რომელიც ჩვენ არ მიგვაღებინეს, მაგრამ მიიღეს კანადაში, ევროპარლამენტში, ეხა ბოლოს საფრანგეთში და აი ეს გადმორიცხვები, რასაც მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარე ითხოვს, რომ იყოს გამჭვირვალე, რომ არ ხდება გამჭვირვალე, ზუსტად ამას ნიშნავს, რომ სამწუხაროდ ქართულ პოლიტიკაში რადიკალურ პროცესებს ხმარდება, მათ შორის LGBT პროპაგანდის სასარგებლოდ. Როგორც მოისმინეთ, ნიკა გვარამიასთვის და მთავარი არქისთვის რთული ამოცანა იქნება, რომ პოლიტიკური სპექტრის დიდ ნაწილს და საზოგადოებას დააჯერონ თითქოს გრანტი მიზნობრიობის გარეშე დაუმტკიცდათ. პირდაპირ ეთერში მეგინ არსავიძე საუბრობდა. Საარჩევნო კოდექსში ცვლილებები რეგიონული პოლიტიკასა და თვითმართველობის კომიტეტის ხდომაზე განიხილეს, მოგვიანებით მსჯელობა იურიდიულ კომიტეტზე დაიწყება. პროექტის მიზანია საკრებულოს არჩევნებში მაჟორიტარული საარჩევნო სისტემით საკრებულოს წევრთა არჩევის საკითხის ახლებურად დარეგულირება. მაკა აბულაძე გაგვაცნობ საკომიტეტო განხილვის დეტალებს. Პირველ რიგში დავიწყოთ ცვლილებით, რომლის განხილვასაც სავალდებულო კომიტეტზე მცირე დაპირისპირებაც მოჰყვა, იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანაში სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა დაინერგა, რამაც თავის მხრივ მაჟორიტარების ინსტიტუტი გაუქმა. მმართველმა პარტიამ საარჩევნო კოდექსში შესატანი ამ ახალი ცვლილებით გააჩინა ერთგვარი შესაძლებლობა და ეს არის ნებაყოფლობით და არა სავალდებულო, ესე ხაზგასმით აღინიშნა, რომ იმ შემთხვევაში თუ პარტიას სურვილი იქნება პარტიული სიის ფორმირებისას, რომელიმე კანდიდატი შესაძლებელია ამავდროულად იყოს ერთიან რამდენიმე მუნიციპალიტეტის დელეგატიც და ეს აიხსნა იმით, რომ მოსახლეობის საჭიროებებზე მოხდეს უფრო სწრაფი და დროული რეაგირება. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ ეს არის წინასაარჩევნო პროპაგანდა და მართველი პარტია ამის ცდილობს ხმების მობილიზებას, თუმცა სახელისუფლებო გუნდი სრულიად სხვა არგუმენტებით ხსნის საარჩევნო კოდექსში შესატანი ამ ცვლილებების მიზანს. დავით უსუფაშვილს მაგალითად, რომელიც აპროტესტებდა, რომ დაჩქარებული წესით არ უნდა მოხდეს ამ კანონპროექტის განხილვა, სხდომის თავმჯდომარეს მოუწია აეხსნა, რომ ეს კანონპროექტი დაჩქარებული წესით დღეს არ განიხილება და პირიქით დიდი დროა მსჯელობისთვის კიდევ წინ. მეორე საკითხი კი შეეხება უკვე თვითმართველობის არჩევნებში 40%-იან ბარიერს. მართველი გუნდი ამბობს, რომ ესეც შესაძლებელია იმის გათვალისწინებით, რომ უკეთესი არის თუ გადაწყდება, რომ გამარჯვებულად ჩაითვალოს კანდიდატი, რომელიც ნამდვილი ხმების უფრო მეტ რაოდენობას დააგროვებს. ის სქემა, რომელიც შემოგვაქვს, ეს არის პირობითი ხასიათის ეგრეთ წოდებული დელეგატების სქემა, რომელიც სავალდებულო არაა და არჩევნებში მონაწილე პარტიას უფლება აქვს, რომ კონკრეტული კანდიდატის გასწვრივ მიუთითოს იმ საარჩევნო ოლქის ნომერი, რომლის დელეგატადაც ის მოიაზრება. დღეს არსებული მოცემულობით მაჟორიტარი კანდიდატები, რომელიც შენარჩუნებული არის თვითმართველობაში, ამომრჩეველთა ნაღდი ხმების 40%-ზე მენსვის მიიღებს, ის პირველივე ტურში არჩეულად ითვლება. მეორე ტურში, როგორც პრაქტიკა აჩვენებს, ბევრად უფრო ნაკლები ამომრჩეველი მიდის ხმის მისაცემად, ვიდრე პირველ ტურში. ამიტომ სწორი იქნება, რომ პირველივე ტურში მისული ამომრჩევლის ხმათა უმრავლესობას, ვინც მიიღებს, ის ჩაითვალოს არჩეულად და შესაბამისად ეს ცვლილება შემოგვაყვავს ამ ბევრი ამდენი ესეთი მაჟორიტარები, რომლებიც მუდმივ კომუნიკაციაში არიან საზოგადოებასთან, მაგრამ ბიურო მოქმედებს და ყველა მიცოდა და იცის, რომ აქ ამ მისამართზე უნდა მივიდეს და თუ რამე იჩხუბოს ამ ბოლო-ბოლო მოითხოვოს შეხვედრა, ხო?
Am ყველაფრის გაუქმება განსაკუთრებით პროპორციულ სისტემაზე გადასვლის შემდეგ წარმოშობს ძალიან ბევრ პრობლემას პირველ რიგში მოსახლეობისთვის. 40%-იანი ბარიერი, მე ვფიქრობ და 50%-იანი ბარიერი ძირითადად ძლიერ პარტიას უფრო აწყობს, ვიდრე დაუშვათ პატარა პარტიას. ვაკეთებთ რაღაცა სხვა მიზნით და ამაში უფრო გამეყარდა წმენარით შემოვედი აქ. Რო კი ეს არის საარჩევნო პროპაგანდისტული ამბავი. Და მეტი არაფერი სამწუხაროდ. Თუ რამე ასეც ვაკეთებთ, ანუ მთელი რაღაცა უნდა მოყვებოდეს მაშინ, რომ მერე რა. Ასე დაჩქარებული წესით დღეს უცებ, როდესაც ადგილობრივი არჩევნები და კიდევ მეორემ. დასაჩქარებელი ამ საკითხში არაფერი გვაქვს. Მართლა მაინტერესებდა ოპოზიციის მხრიდან არგუმენტები. Ვერ მოვისმინეთ და ეს გთხოვეთ, რომ იქნებ დააზუსტეთ, არგუმენტი მოიყვანეთ, თუ ანალიზ გააკეთებ და სიღრმეში შეხვალ, თქვენს ინტერესებში ოფრომორგებული პატარა პარტიებისთვის. ჩხოროწყუში როდის იყავით ბოლოს? ჩახვედით, წინა საარჩევნო ეთყობა მუსტანგით გაიკატავეთ. დაჩქარებული წესით კანონპროექტი არ არის შემოტანილი. კანონპროექტი შემოტანილია განსახილველ ჩვეულებრივი წესით. საარჩევნო კოდექსში შესატანი ამცვლობების განხილვა უკვე წამყვან კომიტეტის იურიდიული კომიტეტის ფარგლებში გაგრძელდება. ეს მაკა აბულაძე იყო. განათლების სამინისტროსა და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმის ფარგლებში მხარეები განახორციელებენ ერთობლივ პროექტებს, რომლებიც ორიენტირებული იქნება თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვის ხელშეწყობაზე, საზოგადოებისა და ამომრჩევლის ინფორმირებასა და მათი ცნობიერების ამაღლებაზე. ითქვა, რომ არჩევნების საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ჩატარების უზრუნველსაყოფად მნიშვნელოვანია მოქალაქეების, განსაკუთრებით კი ახალგაზრდების, მოსწავლების, სტუდენტების სამოქალაქო პასუხისმგებლობის ზრდის მხარდაჭერა. Როგორც ტექნოლოგიების დანერგვის და განვითარების, ასევე საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის დათმობის, ასევე ცნობიერების ამაღლების კუთხით, რა თქმა უნდა, ჩვენ აქტიურად და მჭიდროდ თვითანამშრომლებთ CSCO-სთან და ყველა იმ წამოწყებას, იმ ღონისძიებას, რომელსაც ერთობლივად დავგეგმავთ, ბუნებრივია აქტიურად ხარს დაუჭერთ. მემორანდუმის მიზანს წარმოადგენს, რომ სათანადო ადამიანური რესურსებისა და ინფრასტრუქტურული მხარდაჭერის ინფორმაციის მიმოცლის ფარგლებში ჩვენ უზრუნველყოთ ერთობლივი პროექტების განხორციელება, რომელიც ორიენტირებული იქნება ამომრჩეველთა და საზოგადოების ინფორმირებაზე და ცნობიერების ამაღლებაზე. UEFA-ს პრეზიდენტი საქართველოს პრემიერ-მინისტრს ევროპის 2024 წლის ჩემპიონატზე დასასწრებად გერმანიაში იწვევს ოფიციალურ წერილში, რომელიც ირაკლი კობახიძემ ალექსანდერ ჩეფერინისგან მიიღო. აღნიშნულია, რომ ჩემპიონატი 14 ივნისიდან 14 ივლისამდე 10 ქალაქში ჩატარდება. ერთიანობა ფეხბურთში, ერთიანობა ევროპის გულში მოუთმენლად ველი გერმანიაში. თქვენი მასპინძლობის შესაძლებლობა წერია მოსაწვევში. Ქვენ აღმოჩენილება ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, რომ მაქვს შესაძლებლობა UEFA-ს სახელით მოგიწიოთ ევრო 2024-ის ჩემპიონატზე დასასწრებად UEFA-ს VIP პროგრამის ფარგლებში. ტურნირი, რომელიც გამოავლენს ევროპის მე-17 ჩემპიონ გუნდს მამაკაცთა შორის 14 ივნისიდან 14 ივლისამდე 10 მასპინძელ ქალაქში გაიმართება. მას დაესწრებიან ფეხბურთის მოყვარულები მთელი ევროპიდან. UEFA-ს ევროპის ტურნირი ყოველთვის ბევრად უფრო მეტს ნიშნავს, ვიდრე უბრალოდ ჩემპიონატს. ეს არის მაღალი კლასის გუნდური თამაშის და ფეხბურთის გამაერთიანებელი ძალი. ზეიმი, თქვენი დასწრება საქართველოს მიერ გამართულ მატჩზე იქნება ამ ღირებულებების მიმართ თქვენი ერთგულების და ჩვენი საერთო რწმენის დადასტურება, რომელიც ასახულია ტურნირის დევიზში: ერთიანობა ფეხბურთში, ერთიანობა ევროპის გულში. მოუთმენლად ველი გერმანიაში თქვენი მასპინძლობის შესაძლებლობას. ვიმედოვნებ, ერთად გავხდებით ამ ისტორიული მოვლენის მოწმენი. აჭარის მთავრობის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით ეკონომიკური საბჭოს სხდომა გაიმართა. სხდომაზე მიმდინარე წელს დაგეგმილი პროექტები განიხილეს. იმჟელეს ბიზნესის ხელშემწყობი ღონისძიებების შესახებ 2023 წლის წინასწარი მონაცემებით აჭარაში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მაჩვენებელი წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 64%-ით აღემატება. 2023 წელს აჭარის ბიუჯეტში შემოსულმა თანხამ 542 მილიონს გადააჭარბა. სხდომაზე ასევე განიხილეს მუნიციპალიტეტებში მიმდინარე პროექტების ეფექტიანობა. მუნიციპალიტეტების მიერ 2023 წელს მაქსიმალურად იყო ათვისებული როგორც კაპიტალური, ასევე სპეციალური ტრანსფერების ფარგლებში გათვალისწინებული თანხები და ყველა მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება გეგმის შესაბამისად მიმდინარეობს.
Economicuri საბჭოს ფარგლებში ჩვენ განვიხილეთ რიგი პროექტები, რომლებსაც ახორციელებს კერძო სექტორი, როგორც ადგილობრივი ასე უცხოელი ინვესტორები და პრაქტიკულად ყველა ჩვენი გადაწყვეტილება არის მიმართული იმის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ კერძო სექტორში ინვესტიციების განხორციელებას. Aeroportabiz Gartian ambasada sa zogadoi briviu saptobiz martuis centra astormet shoris urtiert tanam chnolobis memorandumi gapromda documentis mihedvit astormeti aeroportabiz Gartian ambis momkhmarebelta kmaqopilebis donis amaglebis momsakhurebis kharisqis gaumjobesebisa da tanam chnolobta kvalifikatsiis amaglebis miznit treningebs chaatarebs sasavlo treningebi Kutaisis mestis Ambrolauris da samomalo Telavis aeroportis tanam chnolobis tvisats igegmeba. Აღნიშნული თანამშრომლობა მიზნად ისახავს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის, მესტიის და ამბროლაურის აეროპორტის და მომავალში თელავის აეროპორტის თანამშრომლების სერვის პლუსის ტრენინგების ჩატარებას, ასევე სტრესის მართვა, პრობლემური სიტუაციების მართვა და სხვა ის სერვისები, რომელიც მგზავრთან ურთიერთობისას არის საჭირო. Აღნიშნული თანამშრომლობა არის ჩვენთვის პრეცედენტული. Მადლობა მინდა გადავუხადო ასთორმეტს და შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობას ამ თანამშრომლობისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. Ikidan gamomdinare rom es aris pirveli pretsedenti, rodesats mskavsi formatit chven tanashromt. Etershi reklamis shemdeg randomime tsutshi davbrundebt.